მოგესალმებით, ინტერვიუს ფარგლებში შევეცდებით საკითხი სკოლაში კვება, საჭიროება და მნიშვნელობა სასკოლო საზოგადოების თითოეული წევრის პერსპექტივიდან მიმოვიხილოთ. თემაზე საუბარს დავიწყებთ თამთა კვარაცხელიასთან ერთად. ის ქალაქ ბათუმის მე-16 საჯარო სკოლის ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელია. მოგესალმებით, ქალბატონო თამთა, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. მოგესალმებით, პირიქით მადლობა, რომ ჩამრთეთ ასეთ დისკუსიაში და მოინდომით, რომ გაიგოთ ჩემი აზრიც. მადლობა, ქალბატონო თამთა. უნდა დავიწყოთ ერთგვარი გამოხმაურებების შეჯამებით და თქვენი გამოცდილების გაცნობით. როდესაც ეს საკითხი წამოიწია სოციალურ ქსელში, საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოყვა. სასკოლო საზოგადოების წევრები, მშობლები, მოსწავლეები, მასწავლებლები იხსენებდნენ სხვადასხვა ეპიზოდს, ფაქტს, სწორედ სკოლაში კვებასთან დაკავშირებით და იყო შემთხვევები, კომენტარებით უპასუხები, როდესაც მასწავლებლები ყვებოდნენ კონკრეტულად თავიანთ გამოცდილებას იმის შესახებ, თუ როგორ ყიდულობდნენ თავად მოსწავლეებს საკვებ პროდუქტს, გამომდინარე იქიდან, რომ ისინი არ დარჩენილიყვნენ მშიურები. თქვენი გამოცდილება საინტერესოა, როგორია ამ საკითხთან დაკავშირებით? იცით რა, ეს სამწუხარო ისტორიები არის დაკავშირებული ამ საკითხთან. მე პირადად მინახავს ძალიან ბევრი ბავშვი, რომელიც მშიერი მოსულა სკოლაში. მათ ქონიათ შემდეგ პრობლემა, თქვათ, მუცელ ელს იტკიებდნენ, რაიმე სახის ესეთი პრობლემა, გულის წასვლაც კი ყოფილა ზოგჯერ, და როცა გამოგვიკითხავს, რა მიირთვეს დილით საუზმეზე, მაგალითად, უმრავლესობას უთქვამს, რომ არაფერი. მე დავკვირვები ვარ, გამოგვიძიებია, რაღაცა კვლევა გაგვიკეთებია, თქვათ, გამოკითხვა. ზოგიერთ მათგანს უბრალოდ არ აქვს ჩვევაში, რომ საუზმე მიირთვას, ხოლო არიან ბავშვები, სამწუხაროდ მათი რაოდენობა არც თუ მცირეა, რომლებსაც საკვები არ აქვთ დილაობით, ან თუ აქვთ უხარისხო და არაკალორიული, ასე რომ კვების პრობლემა ჩვენ საზოგადოებაში ნამდვილად არსებობს. ქალბატონო თამთა, სხვადასხვა კვლევის ფარგლებში გამოიკვეთა ერთგვარი ურთიერთკავშირი სკოლაში კვებასა და მოსწავლეების წარმატების ხარისხს შორის. თქვენი დაკვირვებით, თქვენი შეფასებით, რა როლს ითამაშებს და ზოგადად თამაშობს, ვიცნობ სხვადასხვა ქვეყნის წარმატებულ მაგალითებს, სკოლაში კვება მოსწავლეებისთვის? კვება მნიშვნელოვან წილად განაპირობებს მოსწავლის წარმატებას, მის მიღს იერებას, მაგალითად, მის მობილიზებას საგაკვეთილო პროცესისთვის. თუ მოსწავლეს პირველადი მოთხოვნილებები დაკმაყოფილებული არ აქვს, როგორიც არის საკვები, მაგალითად, ან სითბო და ასე შემდეგ, ცხადია, ის ვერ მიაღწევს წარმატებას, ის არ არის უბრალოდ მზად გაკვეთილისთვის და ახალი მასალის შესწავლისთვის. პირველადი მოთხოვნილებები, როგორიც არის წყალი, საკვები, აუცილებლად უნდა ქონდეს მოსწავლეს მოწესრიგებული. ამას ჩვენ არ ვამბობთ, ეს ძველი ამბავია, გამოცდილია, მიღებულია პედაგოგიკაში. ცხადია, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ იკვებება მოსწავლე ადამიანი ზოგადად, როცა რაიმე სერიოზულ საქმეს აკეთებს, მათ შორის მასწავლებელიც. მშობლები და მოსწავლეები სასკოლო საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილია. საინტერესოა მათი პოზიცია და ხედვა სკოლაში კვების პროგრამის დანერგვასთან დაკავშირებით. ბავშვი, რომელიც არ იკვებება 6-7 საათი გაკვეთილების მანძილზე, ფაქტობრივად არის გაღიზიანებული, თუნდაც გაკვეთილზე მოსმენის რაც საჭიროება და მოითხოვება მოსწავლისგან, ის საკმარისად არ აქვს, ვინაიდან ბავშვის ტვინი ფაქტიურად ჩიმშილობს ორგანიზმი და რა თქმა უნდა სასურველ შედეგს ვერ მივახწევთ, რაც უნდა მოიტანოს ბავშვმა სკოლიდან. ამ ვითარების გამო სკოლებში, როგორც მოგეხსენათ, იყო ბუფეტები და შეჭდა ჩვენი კონტაქტი მასთან, ვერც საადგილოთ არ გამოდის ჩვენ კონტაქტი და ვერ ყიდულობთ. ისეთი შემთხვევა კი ყოფილა, რომ არ ქონია შიო და და ჩვენ ვისაც რა გქონდა ხო, ან ფულის სახით, ან ჩვენ ასევე რაც გქონდა გაგვინაწილებია ჩვენ კლასისთვის, ან რავი შეიძლება სხვა იყოს და სხვისთვის. ჩემთვის მისაღებია ბავშვი სკოლაში სწორად იკვებებოდეს, რა პროდუქცია შევა, უფრო რომ იყოს რძის ნაწარმი, აი ხილის დონე დაუშვათ და იყოს თუნდაც დიდი დასვენებები, რომ ეს კვების მომენტი დასრულდეს და ბავშვი არ იყოს
გაქცეულ კვებაზე ფაქტიურად. ბევრს ჩემი კლასებსაც ჰქონია ესე შემთხვევა, რომ თავი ასტკივებია, მოშივებია, ზოგი უჭმერი მოდის, ზოგჯერ მეც ჰქონია ესე შემთხვევა, რომ ვერ მოვასწარი ჭამადილით და უფასო კვების მომსახურება სკოლაში ჩვენ მოსწავლეებს დაგვეხმარება კონცენტრირებაში, ადვილად ათვისებაში სავალების სწავლის და არ გვექნება იმის შემთხვევები და დისკომფორტი, რომ სახლში დაქანცული არ მიხვალ და ერთი დღიანი დასვენების დროს გაატარებს სადილოში და მიიღებს აკვებს. ძალიან კარგი აზრია, იმიტომ რომ ყოველას არა აქვს იმის საშუალება, რომ დილით ბავშვ თანხა დაუტოვოს, თუნდაც ფასიან კვებაზე რო იყოს, სწორად გამიგეთ, ეხანდელი ეკონომიკა კარგად იცით როგორა საქართველოში და თუნდაც ის 3 და 4 ლარი გამოუყოს შვილს, რომ სკოლაში იკვებოს. სხვადასხვა ქვეყანაში განსხვავებულია მიზანი თუ რატომ და როგორ შემოიტანეს სკოლაში კვების პროგრამა. მათ შორის მიზანი შესაძლოა ყოფილიყო ისევ და ისევ ბავშვების წარმატების ხარისხის გაზრდა, საგანმანათლებლო პროცესში ჩართულობის საკითხი, ან ბავშვების ჯანმრთელობაზე ზრუნვა, ჯანსაღი კვების პოპულარიზება, სოციალური უთანასწორობის ასე ვთქვათ დამარცხება. თქვენ რა მიზნები გაგახსენდებოდათ თუ რატომ უნდა დაინერგოს ქვეყანაში, ასე ვთქვათ, სკოლებში სასკოლო კვების პროგრამა? Პირველ რიგში ეს არის ნულოვანი შიმშილობა. მოდი ვთქვათ, პირველ რიგში საჯარო სკოლებში განსაკუთრებით, იმიტომ რომ კერძო სკოლებში არ ამგონია ასეთი პრობლემები ქონდეთ უმეტესობას ყოველ შემთხვევაში, იქ ეს პრობლემა არ უდგას. და მეორეც რაც შეეხება სოციალური უთანასწორობის შემცირებას, იცით რა, მე ამას ასე ვერ განვიხილავ, იმიტომ რომ სოციალური უთანასწორობის შემცირება მხოლოდ კვებით არ მოხერხდება. მაგრამ ის რომ ვიზრუნოთ მოსწავლეების ჯანმრთელობაზე, ვიზრუნოთ სასწავლო პროცესში მათი ჩართულობის გაზრდაზე, ცხადია, ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია. და მე ვის ვთავაზობთ? ყველას ვთავაზობთ, თუნდაც საჯარო სკოლის ყველა მოსწავლეს ერთნაირად. აი, აქ უკვე ვფიქრობ, რომ ასე არ უნდა დადგეს საკითხი, იმიტომ რომ ჩემმა შვილებმაც დაამთავრეს საჯარო სკოლა, მაგრამ მე შემეძლო თავად უზრუნველ მეყო ეს კვების საქმე და გნებავთ, თქვათ, სახელმძღვანელოების პრობლემა, ან გნებავთ ფორმის პრობლემას. როგორ შეიძლება ახლა ამის მოგვარება, მართალი რომ გითხრათ, ამ კვებასთან დაკავშირებით მე ჩემს მოსწავლეებს ვკითხე და გარკვეულწილად ვიცი მათი აზრი. მათ უნდათ ეს კვება იყოს სკოლაში და ეს კვება მათთვის მხოლოდ კვება არ არის, ეს არის მათი ურთიერთობის სფეროც და ადგილიც გაკვეთილების მიღმა, თქვათ, სკოლის ბუფეტში, როცა ერთმანეთს ხვდებიან და ეს ძალიან საინტერესო არის. ოღონდ თვითონაც თქვეს, რომ იყოს ეს, თქვათ, ბარათების სისტემით, ვიღაცა მოსწავლეს ბარათზე თავად შობელი ჩაურიცხავს თანხას, დანარჩენ მოსწავლეს ჩაურიცხავს სახელმწიფო და არავის არ ეცოდინება ეს ბარათი ვისი დაფინანსებულია, თუ ცხადია თავად მოსწავლე მარტყვა და ვფიქრობ ეს ბულინგის პრობლემასაც შეამცირებს. დიახ, ქალბატონო თამთა, როდესაც ვსაუბრობთ სასკოლო კვების დანერგვის პროგრამის შესახებ, მნიშვნელოვანია ასევე მოვისმინოთ სხვა ქვეყნის წარმატებული მაგალითი. ჩვენ შეგვიძლია ნანა დიხამიჯიას, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის კომპიუტერული და ელექტრული ინჟინერიის პროფესორის მოსაზრება მოვისმინოთ თემასთან დაკავშირებით. პირველ რიგში ვიტყვი, რომ ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, ანუ უამრავი კვლევა არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ ბავშვის კვებაზეა პირდაპირ დამოკიდებული მისი განათლების, მისი სწავლისა და განათლების და განვითარების უნარები. ანუ როდესაც სკოლაში არის ბავშვი მშიერი, ეს არის კატასტროფა, ანუ ეს არ, ამას არ უნდა ვუშვებდეთ. იმავე დროს აი კვლევები გვიჩვენებს, რომ სადღაც დაახლოებით 30%-მდე ბავშვი ზუსტად ამ მდგომარეობაშია, ხო, სიღარიბის ზღვის ქვემოთ არის. საინტერესოა, რომ ამერიკასაც აქვს იგივე პრობლემა, აი მაგალითად ნიუ-იორკში, როდესაც პანდემია დაიწყო, ნიუ-იორკში უფასოა კვება, სხვადასხვა შტატებში სხვადასხვა მიდგომა აქვს, როგორც წესი არის ხოლმე ფასიანი, მაგრამ ამ მოდელზეც მოვყვები, მაგრამ ნიუ-იორკში არის უფასო ნიუ-იორკის სკოლებისთვის და პირველი პრობლემა, რაზეც ატყდა განგაში, ის რომ ბავშვები სკოლაში რო ვერ დადიან, ანუ სკოლა იყო დღეში ერთხელ ამ სრულფასოვანი კვების ადგილი ბევრი ბავშვისთვის, რომელიც ცხოვრობს ნიუ-იორკში და არის სიღარიბის ზღვის ქვემოთ. მე შემდეგ შეიმუშავეს, ჩიკაგოშიც არის ასეთი უბნები, და შემდეგ შეიმუშავეს პროგრამა, როდესაც აი ამ ლანჩებს სახლში აწვდნენ ბავშვებს სწორედ ამიტომ. სხვა შტატებში ეს როგორც წესი არის ასე, ანუ არის ღირს, ვთქვათ, დღეში რაღაცა $2-დან $8-მდე, კალიფორნიაში ვთქვათ $8-ია, მისურიში $2 ღირს და
მაგრამ მშობელი წინასწარ სასწავლო დასაწყისში ავს მთელ შემოსავლების გრაფას, იქ რამდენი შვილი ჰყავს და ასე შემდეგ და ამ რაოდენობით განისაზღვრება, რომ მოსწავლეს ეკუთვნის უფასო ლანჩი, ეკუთვნის ფასდაკლება თუ ეკუთვნის სრულად გადახდა. მაგრამ ამას ვერც ერთი ბავშვი ვერ ხვდება, იმიტომ რომ ეს არის ან სტუდენტური ბარათით, ან მოსწავლის ბარათით, ან უბრალოდ ან მოსწავლის ნომრით, ანუ ბარათიც კი არა, უბრალოდ ნომერი უნდა უთხრას იმას. აი ამ იმაში სასადილოში უნდა უთხრას ნომერი და ყველასთვის ერთნაირია ეს ლანჩი. შესაბამისად მოსწავლეები უბრალოდ ვერ ხვდებიან, ვინ თქვა უფასო იღებს სამსახურს. ანუ ეკონომიკური უთანასწორობა ამ შემთხვევაში არ ჩანს, ხო, პირობითად, ხო? არა, არანაირად არ ჩანს, ანუ აბსოლუტურად ის არის, ხო. კი, არა, ეს საერთოდ ის არის, ანუ საერთოდ ვერ მიხვდებით, ვინ როგორ იყავს. ეხლა საქართველოს შემთხვევაში ცხადია ძალიან კარგი იქნება. დავიწყოთ იგიდან, რომ საერთოდ ბუფეტიც, ანუ სასადილოც კი არა აქვთ ხოლმე სკოლებს, აი კვლევას კითხულობდი გუშინ, CTC-ის კვლევას, რომ საერთოდ სკოლების უმრავლესობას არც კი აქვს სასადილო და რაღაცა ხმელი, აი ეს ფუნტუშები და ხაჭაპრები იყიდება ხოლმე, ამას მიგულობენ ხოლმე ის ბავშვები, რომელთა შესაძლებლობა აქვს. დავიწყოთ აგენა, რომ ეს არ არის სწორი, უნდა ჰქონდეს საჯარო სკოლებს, უნდა ჰქონდეს ისეთივე სასადილოები, როგორც საფუძვ კერძო სკოლებს და ცხადია ამის განხორციელება შესაძლებელია, უბრალოდ ეს ყველაფერი დამოკიდებულია ფინანსებთან. როდესაც სასკოლო კვების პროგრამის დანერგვის პერსპექტივებზე ვსაუბრობთ, მნიშვნელოვანი ასპექტია შესაბამისი სივრცეების და ინფრასტრუქტურის არსებობა სკოლებში, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც მსგავსად ჩვენი ქვეყნის, აი ცენტრში არსებული სკოლები თუ პერიფერიებში არსებული სკოლები მასშტაბით, მოსწავლეების რაოდენობით და სხვა ასევე დამახასიათებელი ფაქტორით განსხვავდება. აი ამ შემთხვევაში ისევ და ისევ ინფრასტრუქტურას და შესაბამის მოწყობილობას რო დაუბრუნდეთ, რამდენად არის სკოლა მზად იმისთვის, რომ დაიწყოს ასე ვთქვათ პროგრამის დანერგვა? სამწუხაროდ მე არა მაქვს გამოცდილება, მე ვმუშავა რეგიონის სკოლებში, ვმუშაობდი სულ ქალაქის მასშტაბით სკოლებში და აქ ყველა სკოლაში იყო, სადაც მე მემუშავია, ყველგან იყო სივრცე, ანუ ბუფეტი ეგრეთ წოდებული, მეტნაკლებად აღჭურვილი, მაგრამ კარგად. და როდესაც სკოლის დირექტორად მუშაობდი, მაშინ ამას ძალიან კარგად აგვარებდა შესაბამისი სამსახურები მერიიდან. ისინი მუდმივად გვაკონტროლებდნენ, სასმელი წყლის ხარისხსაც ამოწმებდნენ, იქ სისუფთავეს და ნორმალური იყო ყოველ შემთხვევაში, თუ კი რაიმე გადაცდომა ჰქონდა, ამას ცხადია შემდეგ ვასწორებდით და ასე შემდეგ. არსებობს გარკვეული გამოცდილება ქალაქის სკოლებში და არა მგონია რომ გაჭირდეს, ოღონდ კიდევ ერთხელ ვიტყვი, გაჩნია რას შევთავაზებთ ჩვენს მოსწავლებს, ეს იქნება მზა პროდუქცია თუ ეს იქნება ადგილზე დასამზადებელი, თქვათ რაღაც საკვები ან წვნიანი. აი ამ შემთხვევაში იქ უკვე სხვანაირი მობილიზება სჭირდება ამას და ამ ბუფეტებსაც სხვაგვარი აღჭურვა. იმისთვის რომ ეს არ დარჩეს ინიციატივად და რეალურად განხორციელდეს, თქვენ როგორ ხედავთ, მნიშვნელოვანია თანმიმდევრული ეტაპობრივი მუშაობა, მშობლების, მოსწავლეების გამოკითხვა, აი როგორ უნდა ენერგოს და განხორციელდეს სკოლაში კვების პროგრამა? ყველაზე მეტად რაც არ მინდა რომ იყოს და დარჩეს ეს პოპულისტურ ნაბიჯად, თუნდაც განხორციელდეს, მაგრამ იყოს არა რეალურად საჭიროებაზე მორგებული, არამედ უბრალოდ რომელიმე პარტიის საკეთილდღეოდ წამოყენებული ეს ინიციატივა, ამისთვის კი საჭიროა საზოგადოების ფართო მასები ჩავრთოთ კვლევაში და გამოვიკულიოთ რა სურს ჩვენ საზოგადოებას, მშობლებს, მოსწავლეებს პირველ რიგში, შემდეგ მშობლებს და სკოლის თანამშრომლებს, სასკოლო თემს. შემდეგ ეს აუცილებლად უნდა დაიწუროს ეს ინფორმაცია და ამის შემდეგ უნდა გადადგა სახელმწიფომ ნაბიჯები, იმიტომ რომ მე ვარ გადასახადების გადამხდელი, ჩემი ფულით კეთდება მსგავსი პროგრამები და მე როგორც მასწავლებელს კი არა, როგორც უბრალოდ მოქალაქეს მაინტერესებს რას აკეთებს სახელმწიფო და როგორ იღებს მსგავს გადაწყვეტილებებს და როგორ განახორციელებს შემდეგ. დიახ, ქალბატონო თამთა, სწორედ წინასაარჩევნო პერიოდში გაიჟღერა ინიციატივამ, თუმცა უნდა აღნიშნოთ, რომ ყოველივეს წინ უსწრებდა კამპანია, რომელიც წამოიწყო მოძრაობა ხმამ. სწორედ მოძრაობა ხმის ერთ-ერთი მკვლევარის თათა ვერულაშვილის კომენტარი შეგვიძლია მოვისმინოთ, როგორც ინიციატივის, ასევე კამპანიის მიმდინარეობის შესახებ. ჩვენი მოძრაობა ხმა უკვე არსებობს დაახლოებით ერთი წელია და გაერთიანებულები ვართ ისეთი საკითხების გარშემო, რომლებიც საზოგადოებრივი ცხოვრების დღის წესრიგიდან გატანილია.
ანუ გაერთიანებული ვართ ისეთი საკითხების გარშემო, როგორიც არის მაგალითად შრომა, მშრომელები, მათი მდგომარეობა სამუშაო ადგილზე, ასევე გავალიანება, ოლიგოპოლიური ფასი წამლებზე, საცხოვრებელი და სხვა. ჩვენ დავიწყეთ კამპანიით, რომლის ადრესატებიც იყვნენ პენსიონერები და ვთქვით, რომ ფარმაცევტული მაფია გძარცვავს და გძარცვავს ცალკე ბანკები, სადაც პენსიონერებს წამლების საკითხად გამოაქვთ წესი, ხო? ანუ ერთი მხრივ არსებობს რეალობის აღქმა, რომელშიც ცხოვრობთ და მეორე მხრივ არსებობს ზუსტი მონაცემები ამ სოციალურ რეალობაზე და ორივე ერთად გვაჩვენებს, რომ სკოლის მოსწავლეების 13-ზე მეტი არის მშიერი ამ ქვეყანაში. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ როგორ ექცევა სახელმწიფო ყველაზე უმწეოს და ამ შემთხვევაში მოხუცებს და ბავშვებს, გვაჩვენებს იმას, ზოგადად რა ქვეყანა ვართ, რა საზოგადოება ვართ და როგორ საზოგადოებად ყალიბდებით. ანუ შესაბამისად ეკონომიკურთან ერთად ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ეთიკური საკითხი. ამიტომ პირველი კამპანიის პარალელურად, რომელიც უკვე ვთქვი, რომ ეხებოდა მოხუცებს, ჩვენ ბებიებს და ბაბუებს, დავიწყეთ მეორე კამპანია, რომელიც ეხება ბავშვებს. ჩვენ ვითხოვთ, რომ ქართულ სკოლებში შემოიღონ უფასო სასკოლო კვება. შიმშილი აქვეითებს მშიერ ბავშვებში კოგნიტურ უნარებს. გავლენას ახდენს იმაზე, ბავშვი საერთოდ მოახერხებს სწავლას, ინფორმაციის აღქმას, ფიქრს თუ არა. და უფრო შემზარავი ამბავი არის ის, რომ შიმშილი საერთოდ აფერხებს ტვინის განვითარებას. ცხადია ვიცით ისიც, რომ სკოლის კვება უთანასწორობის პრობლემას ვერ აღმოფხვრის, ვერ გადაჭრის, მაგრამ არსებობს რაღაც უმცირესი და გადაუდებელი მოთხოვნები, როგორიც არის ის, რომ ბავშვმა სკოლაში ჭამოს და რომელიც დღესვე უნდა გადაწყდეს და აღმოჩნდა, რომ ის თანხაც კი, რომელიც აი ამ პრობლემის მოგვარებას დაჭირდება, არის ძალიან ცოტა. ეს არის 71 მილიონი ლარი. პირველი ქარდი, რომელიც იყო ამ კამპანიის გამხსნელი, ანუ ამ ქარდს ჰქონდა რაღაც არნახული სახალხო ინტერესი და ეს ხადი არ გამორჩათ მათ, ვინც ხმებზე ნადირობდა მეორე ტურის პერიოდში. ანუ პირველად ეს ნახეთ, გმირთა მოედანზე ამოვდიოდით მე და ასევე ჩვენი კოლექტივის წევრიინა და დავინახეთ დიდი ბანერი, სადაც ნიკამელიას ჰქონდა ჩვენი კამპანიის მოთხოვნები დაწერილი და საკმაოდ უცნაური იყო, მაგრამ ხო თქვენც აღნიშნეთ და აქ რაიმე ჩვენ ექსკლუზიურობაზე არ არის საუბარი. ანუ ასეთი მოთხოვნა ცხადია ყოფილა, მათ შორის ყოფილა პარლამენტშიც გაჟღერებულა და საერთოდ საქართველოში უფასო სასკოლო კვება ყოფილა. მაგრამ ოპოზიციის დამართველი კლასის გამოხმაურება ახლა, ანუ ოპოზიციამ დაპირებათ, რომ გააჟღერა და მართველმა პარტიამ რომ თქვა, რომ ამაზე უკვე მუშაობენ, თანაბრად ნიშნავს იმას, რომ ჩვენ აქტიურობას, ჩვენ ინტერესს, ჩვენ სიმრავლეს, რომელიც იღებს სახალხო მოთხოვნის სახეს, შეუძლია რომ პოლიტიკური კლასი ალაპარაკოს იმაზე, რაც ჩვენ ყველას გვაწუხებს. ისიც იცით ალბათ საბაზო და საშუალო საფეხურის მოსწავლეებს, როგორი თინეიჯერებს, ეგრეთ წოდებულ თინეიჯერებს, როგორი პრობლემები აქვთ ხოლმე და როგორი თავისებურებები, ზოგიერთი მათგანი ვერ ატარებს ამ საკვებს, ზოგიერთი არ ატარებს, მაგრამ როგორც დავაკვირდით, შინიდან რატო არ მოაქვთ საკვები? იმიტომ კი არა, რომ არავის აქვს საკვები, აქვთ გარკვეული, მაგრამ იქ არის სხვადასხვა ბარიერი, რომ რას მოიტანს ვინმე სხვა არ გაიღიმება ამ კონტეინერით მოტანილ საკვებზე და ასე შემდეგ. მე ჩემს მოსწავლეებს შევთავაზე, რომ ეტარებინათ ხილი, ვისაც რა ქონდა, ვაშლი, მსხალი, ბანანი თუ ასე შემდეგ, ეს გარკვეულწილად ამას შეასუსტებდა. შესაბამისად, მოდით ნახოთ, რა უნდა გააკეთოს. ჯერ უნდა გამოიკვლიოს სახელმწიფომ, როგორი ტიპის კვება უნდა შევთავაზოთ, მე უნდა დავფიქრდეთ ყველანი, რას ავწევთ ჩვენ, ანუ რისი საშუალება გვაქვს, და შემდეგ უნდა დავიწყოთ განხორციელება და ნაბიჯ-ნაბიჯ მივადევნოთ თვალი. მადლობა ქალბატონ თამთა თქვენი მოსაზრებების გაზიარებისთვის, მონაწილეობისთვის და დათმობილი დროისთვის. მადლობა თქვენ, რომ დაინტერესდით ჩემი როგორც უბრალო მასწავლებლის აზრით. წარმატება თქვენ. წარმატებები თქვენ.